David Zakharia, compania Delicatos n-a pus nivel. Delicato uco 17 წელია მოხმარებელს ანებივრებს კემბრიელი და ხარისხიანი კვებითი პროდუქტით. Ჩვენ ვაწყოთ ფურშეტებს, ლანჩი, ყავაზე შესვენება, ორგანიზაციების მომარაგება მზასადილებით, ორგანიზაციებში სასადილოების მენეჯმენტი, ქორწილი, ბანკეტი და მსგავსი ნებისმიერი მომსახურება, რომელიც კვებასთან არის დაკავშირებული. Ერთ-ერთი ჩვენი ძლიერი მხარე არის 17-წლიანი გამოცდილება და ის გუნდი, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ერთად მუშაობიდან გამომდინარე, როგორც ერთი ადამიანი ისე მუშაობს და ცდილობს კომფორტის შეოქმნას და მიაწოდოს მაქსიმალურად ხარისხიანი მომსახურება ჩვენს მოხმარებელს. Უკვე რამოდენიმე წელია თანამშრომლობ VPN Georgia-სთან და მათთან თანამშრომლობით ხებულობთ დამატებით ცოდნას და გამოცდილებას, თუ როგორ კეთდება ის საქმე, რასაც ვაკეთებთ ჩვენ უკვე განვითარებულ ქვეყნებში. Ამ პროგრამის ფარგლებში ვესწრები სემინარებს, სადაც სპეციალურად მოწვეული სტუმრები შვეიცარიიდან გვასწავლიან, თუ როგორი არის თანამედროვე გამოცდილება მსოფლიოში ბიზნესის კუთხით. Ჩვენ ვცდილობთ დავნერგოთ ჩვენს ორგანიზაციაში ის თანამედროვე მიღწევები, რომელიც მსოფლიოს ბიზნესში უკვე არის ზუსტად ამ დარგში. Აქტიურად თანამშრომლობთ VPN Georgia-სთან და ჩართული ვართ მათი ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამაში. ზუსტად აი ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენთან არის სტუმარი, დიდი ექსპერტი ამ დარგში, ბატონი ფელის კოფმანი, რომელიც გვიზიარებს თავის გამოცდილებას და ქვეხმარება, თუ როგორ მოახერხოთ ჩვენი სერვისი, რომელსაც ამდენი ხანია ვაკეთებთ მაღალ დონეზე, კიდე უფრო უკეთესად შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს. Ჩვენს რასაკვირველია, არ დავაკრებთ მეცადინეობას ამასთან დაკავშირებით.